Ჩვენ დავით კოალიცია ქართული ოცნების აქციას, რომელიც საოცრებათა მოედანზე გაიმართა და ჩემს კოლეგა ნოდარ ჩაჩუას ვხვდავთ პირდაპირ ეთერში, ის ახლა ბათუმში იმყოფება და იქიდან ჩაგვერთვება. Diaktornike am tu tepsi, შეიძლება ითქვას რომ მოედანი უკვე თავისუფალი, მოედანი უკვე თავისუფალია და დასრულებულია უკვე დემონტაჟი იმ ტექნიკისა და იმ სცენისა რომელიც აქ აქციის განმავლობაში იყო. რაც შეეხება იმ მესეჯებს რომელიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გააკეთა დღეს ბიძინა ივანიშვილმა, განაცხადა რომ მთავრობა იცხოვრებს ისე როგორც ხალხი, რაც ნიშნავს იმას რომ ბიძინა ივანიშვილის თქმით იგი თავად გააკონტროლებს მისი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში თუ როგორ იქნება, თუ იქნება თუ არა მთავრობის დონეზე, თავად ხალხი და ხალხი მთავრობის დონეზე. შემოდგომიდან ჩვენ ვიქნებით ხელისუფლება, რომელიც რეალურად იზრუნებს ხალხზე, საქმეს გააკეთებს და არაფერს დააყვეტრეს თავის მოქალაქეებს, რადგან ჩვენ კარგად გვაქვს გააზრებული, რომ ხელისუფლება ხალხს უნდა ემსახურებოდეს და არა ხალხი ხელისუფლებას. ჩვენი ხელისუფლება ისე იცხოვრებს, როგორც ჩვენი ხალხი ცხოვრობს. Amas mekpirdebit. Ertkhel da samudamot damtavrdeba gatavkhedebuli chinovnikebis tareshi. Khelisuflebashi qopna, khelisuflebashi qopna udidesi pasukhisgebloba ikneba da ara tanamdevobita da zalauflebit tkboba, rasats dges aketeben. Mi amas kpirdebit da sitqvas gazlebt rom zustat amas shevzleb. Ვერცეთი ჩინოვნიკი ვეღარ გაძლებს ჩაუბლებურ მოქალაქეზე უკვე ცხოვრებას და მათ დაჩაგვრას. მე და თქვენ ერთად შევძლებ და ღირსებად დაუბრუნებ ჩვენ საყვარელ ქვეყანას, ჩვენ საყვარელ საქართველოს. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე ისაუბრა იმ ბრალდებებთან დაკავშირებითაც, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში მის წინააღმდეგ არის სახელისუფლება და მართველი გუნდისგან, რომელიც შეეხება იმას და იმ ბრალდებას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მომხრე და იგი არის რუსეთიდან მართული პოლიტიკოსი. დღეს ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ სწორედ საბჭოთა კავშირის მეთოდები ბახასიათებს დღევანდელ ხელისუფლებას და სწორედ ამ ხელისუფლების და ამ რეჟიმის გრევა დაიწყება ოქტომბრიდან. დააკვირდით სააკაშვილის ხელისუფლებას და უზუსტეს მსგავსებას იპოვნით საბჭოთა ხელისუფლებასთან. სააკაშვილი გააფთრებით გაჰკივის ყველგან. მეტი საქმე არ მაქვს, ეს ქვეყანა ვინმეს გადავაბარო და დავანგრევინო. მე არ ვიცი არცერთი სხვა ქვეყნის ხელისუფლება, რომელიც ასე დაუფერავად გაბედავდა იმის საჯაროდ გაცხადებას, რომ არსად არაპირებს ასვლას, არაპირებს თავისი ნებით ხელისუფლების ხალხისთვის გადაბარებას. მე არ ვიცი ამის საჯარო მთქმელი არცერთი ხელისუფლება საბჭოთა ხელისუფლების გარდა. თავისი წინაპარივით ამ ხელისუფლების იდეოლოგიაც ტყუილზე აგებული, ხოლო საბჭოური მექსდამეობა ელიტარული კორუფციით არის ჩანაცვლებული. ორი სამი კაცი თავის ნებასურვილით განკარგავს სახელმწიფო ბიუჯეტს და არა მარტო ბიუჯეტს. სააკაშვილის, მერაბიშვილის, ადეიშვილის ხელშია ყველა საფინანსო ნაკადი, რაც კი ქვეყანაში ტრიალებს. აი ასეთი ხელისუფლება მდევს მებრა საბჭოური ცხოვრების ნოსტალგიაში. არც ეს ტყუილი გაუვა, რადგან ყველამ კარგად იცის, რომ ჩემი წარმატება სწორედ იმან განაპირობა, რომ საბჭოეთს მოეღო ბოლო. ეს ხელისუფლება იმაშიც მდევს ბრალს, ითქოს რომ მე რუსეთის შემოყვანა მინდა. აი ამას მაბრალებს მე ხელისუფლება და ამას გაჰკივიან მის მიერ დაგეშილი ადამიანები, მაგრამ სწორედ ამ ხელისუფლების მეთაურმა სააკაშვილმა თავისი უგუნური პოლიტიკით უკვე შემოიყვანა რუსის ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე და ეს რომ ასია ამის დასტური, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, იქ მდგარი რუსეთის ჯარი და ასობით დაკარგული ქართული სოფელი გახლავთ. ჩვენ დავასრულებთ საქართველოში საბჭოეთის ეპოქას. ყუილის ეპოქას დავასრულებთ ჩვენ. უსამართლობისა და უნამუსობის ეპოქას დავასრულებთ. ხალხო მოემზადეთ, საქართველოში პატიოსნების დრო მოდის.
Bizna Ivanishvilma dres rogorc gamosplisas aseve shemdeg ukve komentarebshi gaaketa da gaashgera kidev erti sakitkhi da man isaubra religiur konfesiebdan dakavshirebit da aseve religiur umsiresobebdan dakavshirebit romlebit sakartveloshi tskhovroben koalitsia kartuli otsnebis lideris ganskhadebit qvela religiis adamians ekneba shesatsdebloba itskhovrobs tanabar pirobebshi sakartvelos territoriaze da sitpas gazlet rom sakhetsi პირველი დღიდან ჩემი გამოსვლისა მუდამ ვაცხადებდა მეორე დღესაც. ყველა სამშობლო იქნება საქართველო. მე დღევანდელ ჩემს გამოსვლაში თუ მიაქცეთ ყურადღება, ყველა სამშობლო იქნება საქართველო, სომხების, აზერბაიჯანელების, ებრაელების, ბერძნების და ესე შემდგომ. და ჩვენ ისეთი ქვეყანა უნდა გქონდეს, რომ ყველა სამშობლოში იგრძნოს თავი და არ იგრძნოს უმრავლესობა ჩამოსვლა. ეთნიკური უმცირესობები ისეთივე ჩვენი მოქალაქეები არიან, როგორც ქართველები. აი ასეთი იყო ძირითადი მესეჯები, რომელიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გააჟღერა აქციაზე ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქცია, რომელიც თითქმის ორი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და მთელი ამ დროის განმავლობაში არ შეწყვეტილა წვიმა, თუმცა აქცია, როგორც ძლის შემდეგ უკვე ლიდერები აცხადებენ, მაინც შედგა, რადგან ადამიანები ისმენ, იდგნენ და ისმენდნენ იმ მესეჯებს, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი სეიდან აჟღერებდა. მადლობა ნოდარ, კოალიცია ქართული ოცნების დღევანდელ აქციაზე გააჟღერებული მთავარი მესეჯებით ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.